გამარჯობათ, მოგესალმებით. მე გახლა ვარ ზაზა დავითაია, ყოფილი პოლიტპატიმარი, უფლება დამცველი, ჟურნალისტი. მოგახსენებთ, რომ ყოფილმა პოლიტპატიმრებმა ქონება წართმეულ სააკაშვილის რეჟიმის დროს სხვადასხვა ფორმით რეპრესირებულ და უფლება დარღვეულ ადამიანებთან ერთად შეუქმნით ორგანიზაცია, რომელიც გამოხატავს მინიმუმ 300,000 უფლებადარღვეული მოქალაქის ინტერესს და 26 და შევიტანეთ მთავრობის სახელზე, ასევე პრეზიდენტის და პარლამენტის სახელზე განცხადებები, სადაც ვითხოვთ ჩვენი უფლებების აღდგენას, რეაბილიტაციას, რესოციალიზაციას და სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებულ სხვა აუცილებელ ღონისძიებებს. 26 მარტს იწურება ვადა, 10-იანი სამუშაო ვადა, როცა ხელისუფლებამ პასუხი უნდა გაგვცეს და ჩვენი თხოვნა არის, რომ ერთგვარი ანონსის სახით გაჟღერდეს 26 მარტის გამაფრთხილებელ აქციასთან დაკავშირებით, ხოლო ამ აქციის შემდეგ ჩვენ შემდგომ პერიოდში ვაპირებთ პერმანენტული აქციების ჩატარებას სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, ასევე დამნაშავე რეჟიმის პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასების მოთხოვნით და ფიქრობთ, რომ ჩვენი აქცია მოიცავს ქართული საზოგადოების ძალიან დიდ და მრავალრიცხოვან ფენებს. აქედან გამომდინარე, ვთხოვთ საზოგადოებრივი არხის მაუწყებლის ხელმძღვანელობას გამონახოს საშუალება არსებულ საინფორმაციო ბადეში დაგვითმოს დრო და ან რუბრიკებში ან შესაბამის გადაცემებში მოგცეს ჩვენი პოზიციების გამოხატვის მასემში. ვინაიდან ჩვენი პოზიცია არ არის მხოლოდ ცირერიცხოვანი ადამიანების მოქალაქეების ჯგუფის პოზიცია და არის საზოგადოების ფართო მასების პოზიცია, ამიტომ მივიჩნიეთ აუცილებლად, რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, როგორც საბიუჯეტო ხალხის გადასახადების შედეგად დაფინანსებულმა ტელევიზიამ, იმ საზოგადოებამდე, რომლის ნაწილიც ჩვენ ვართ, განუყოფელი ნაწილი ვართ, მოგვცეს აი ამ საზოგადოებამდე ჩვენი პოზიციების და თვალსაზრისის მიტანის საშუალება. წინასწარ დიდი მადლობა, ველოდებით დამაკმაყოფილებელ დადებით პასუხს. პატივისცემით და კეთილი სურვილებით.